ჩვენ მარტებით ბოსტან ქალაქისკენ. რეალ მინდორზე ვარ. რეალი რაღაც არის, მე დავტრიალდები. აი ნახეთ. სამხელა ტრიალია. ხოდა ტრიალ მინდორზე მივიშეთ. თელი არმიით ჩვენ ვარ 15-ვე. ვარ ძალიან ბედნიერები, დღეს წვიმა იყო, გადაიყო მერე ისევ. ზემპირი დაიბანა. ზემპირი ხო დაიბანა. და შევიდა, ზე შევიდა. ბედნიერები აღწევანებულები. ეს არის ანა, გაიცანით. სულ სელფაქსირ. სელფერი. ოკეი. და ესე აი ბედნიერები ვარ, ნახეთო. და ეს არის ბატონი ლებანი. არა, მე ყველა მიცნობს ეხლა. წეროს არ კაცია, განასახ. ვარშავ. მოიგლეთ, პირობა და. ვარშავ. ბაროსნებიო, ბაროსნებიო, წეროსნებიო. მარა ხანდახან საჭველ პოულობს ხომ თავის წერებში? ეს არქივია სპეციალურად. ხო, უნდა დაფიქსირდეს ყველაფერი, მე არ ახსენებო. შენ რაღაცები გიწა ეხლა? დაბალო რა. დაბალო, ის ყველაფერს ვერ გამოაპარებ რა. ეხლა ცოტა ქარია ცოტა. რაღაცა შიშინი ვეშის მარჯვნიდან. დავედი ცილ დებო. მაიც კაი ბიჭია რა. რა უშავს ხო ცოტა? კაი დასაოჯახებელი ბიჭი მომ. კაი. ძოხდა. სადარი კაცო დასაოჯახებელი. შენ რა იცი ერთი გაჩერდი. მოიცა.